პარლამენტის წევრებს პლენარული სხდომების არასაპატიო მიზეზით გაცდენის გამო ხელფასები დაეკვითებათ. პარლამენტის თავმჯდომარე იმ დეპუტატების სია წაიკითხა, რომლებმაც სხდომები რამდენჯერმე არასაპატიო მიზეზით გააცდინეს. სიაში 32 ოპოზიციონერია. ხელფასი როლანდ ახალაიას, გიორგი ბარამიძეს, დავით ბაქრაძეს, კოკა გაბაშვილს, დავით არჩიაშვილს, გიორგი ვაშაძეს, ხათუნა გოგორიშვილს და ჩიორა თაქთაქიშვილს დაეკვითებათ. უმრავლესობიდან კი მახირ დარზიევს და ირაკლი ტრიპოლსკის. Ამ პარლამენტის შემადგენლობას, ამ დარბიერთანხმობა სასიამოვნო საქმე მაქვს გასაკეთებელი. ბოლო დღეებია უმცირესობის წარმომადგენლები, ჩვენი კოლეგები არ გვესწრებიან, მათ არც პოლიტიკური ბოიკოტი გამოუცხადებიათ, როდესაც არ დასწრება, საპატიო არ დასწრებად ითვლება. შესაბამისად ამ გარემოებამ უმცირესობის არასაპატიო მიზეზით გაცდენილ დღეების რაოდენობა გაზარდა. მეორე არასაპატიო გაცდენილი დღიდან პარლამენტის წევრს ეკვითება ერთი დღის ხელფასი.